სტოკჰოლმი უნიკალური ქალაქია. ის ჰარმონიულად აერთიანებს ურბანულ არქიტექტურას და ბუნებას და ზუსტად ასახავს მთელი ქვეყნის ხასიათს. ნოემბრის თვიდან სტოკჰოლმის ცხოვრება ქუჩებიდან შენობებში ინაცვლებს. ასე ახლაც. აქ ძალიან ცივად, თუმცა როგორც ასტრიდ ლინდგრენის პეპი გრძელი წინ და ამბობდა, როდესაც გული ცხელია და ძლიერ ცქერს, გაყინვა შეუძლებელიაო. დიახ, ასტრიდ ლინდგრენის პერსონაჟები სტოკჰოლმის ქუჩებში გასეირნებისას ყველაზე ხშირად მახსენდება. საერთოდაც ეს ქვეყანა ჩემთვის პირველ რიგში ლინდგრენის ქვეყანაა. აქ მეც მეოცნებე პატარა ბავშვივით ველოდები ქუჩის რომელიმე კუთხიდან პეპის და კარსონის, ბიულერბიელი ბავშვების და კიდევ ვინ მოთვლის რამდენი ჩვენთვის საყვარელი გმირის გამოჩენას. ამიტომაც არსებობს აქ ასტრიდ ლინდგრენის მუზეუმი. ჩვენ ყველანი ჩვენი ბავშვობიდან მოვდივართ, მაგრამ ერთეულები ახერხებენ იმას, რომ სამუდამოდ დარჩნენ ბავშვობაში. ასტრიდ ლინდგრენი, მე მგონი, იყო ერთადერთი ქალი, რომელმაც ეს შეძლო და თავის მემუარებში ასეც დაწერა, რომ ჩემში ცხოვრობს ბავშვი, რომელსაც გაზრდა არ სურსო, მხოლოდ ასტრიდ შეეძლო წვიმაში ყვავილები მოერწყა და ბალიში თავქვეშ კი არა, ფეხებქვეშ ამოედო. მოკლედ, ასტრიდის დროსა და სივრცეში სამოგზაუროდ ჩამოვედით ჩვენ აქ. ეს მართლაც ჯადოსნური სამყაროა, რომელიც ასტრიდ ლინდგრენის წიგნების მიხედვითაა აგებული. პატარა ქუჩები, პატარა სახლებით, აქ თქვენს თვალწინ შეხვდებიან ერთმანეთს მაწანწალა რასმუსი და ოსკარი. გაიცნობთ ლიონებერგელ ემილის და დაინახავთ პეპი გრძელი წინ და ყველაზე არეულ ოთახს. აქვეა კალსონის მეგობარი ბიჭუნას სახლიც. როგორც იქნა ამოვაღწიეთ იმ სახურავზე, სადაც ცხოვრობს ბიჭუნა. კალსონის მეგობარი ბიჭუნა. ვიპოვეთ ყველა და ყველაფერი გარდა კალსონისა. არა მარტო კალსონი, კალსონის თოჯინაც არსად არ არის. არსად არ არის მისი სათამაშო, სუვენირი, ფოტო. და რომ მოვიკითხეთ, რაში იყო საქმე, გითხრეს, რომ კალსონი არის მატყუარა და ქურდი. და ამიტომ თანამედროვე შვედეთში კალსონის რომანტიზირება არაფერში არ გვჭირდება. ერთადერთი რაც აღმოვაჩინე, დარჩენილი კალსონის საყვარელი ხორცის ბურთულები, რომელიც სტოკჰოლმში თავარი კერძიც კია და ამიტომ ის გადამრჩენია, რომ კალსონის მაგივრად მე შევექცია ხორცის ბურთულებს. კალსონის სამყაროდან პატარა ქალაქ ვიმეორბიუში ვხვდებით ვაშლებით გარშემოტყმული წითელი სახლების ეზოში, სადაც თავად ასტრიდ ლინდგრენი დაიბადა. ასტრიდს მშობლიური სახლი განსაკუთრებულად უყვარდა. ამბობდა კიდეც, რომ სწორედ ეს ადგილი იყო მისი შთაგონების წყარო. ძალიან უცნაურად დაიწყო ასტრიდმა წერა მისმა ქალიშვილმა, რომელსაც ფილტვების ანთება ჰქონდა, დედისთვის უთხოვია, რომ პიპი მაღალი წინდაც შესახებ მომიყევიო. ჩვენ ხო პეპის ეძახით და აქ პიპის ეძახია. ასტრიდმა დაიწყო მოგონებები, მოუყვა და საოცარი სიუჟეტი განვითარდა. თუმცა მერე ამ ყველაფერს დაწერა უნდა და ასტრიდმა ფეხი მოიტეხა და დაიწყო ამ ამბების წიგნად წერა. უნდოდა რომ სიურპრიზი გაეკეთებინა მისი ქალიშვილის და დაბადების დღეზე ეჩუქებინა. ასეც მოიქცა და ამ დღიდან დაიბადა დიდი სოფლიოში, მე მგონი, ყველაზე საყვარელი საბავშვო წერალი, რომლის გმირებიც განსაკუთრებულად ძვირფასები არიან თითოეული ჩვენთაგანისათვის. თუმცა მწერალი იმასაც ამბობდა, რომ არასდროს უფიქრია ახტაჯანა პეპის თავგადასავლებით ვინმე თუ დაინტერესდებოდა. საბავშვო ისტორიები ხომ ერთფეროვანი სენტიმენტალიზმით და გულის ამაჩუყებელი პერსონაჟებით გამოირჩევიან. მაგრამ ასტრიდ ლინდგრენმა ბავშვებს ფანტაზიის უსაზღვრო სივრცე გაუხსნა. მისმა ბობოქარმა და ცნობის მოყვარე გმირებმა კი ყველას თავისუფლება გაჩუქა. ასტრიდის ინიციატივით არაერთი კანონი მიიღეს შვედეთში, მაგალითად ცხოველთა დაცვის კანონი, ბავშვების ცემის აკრძალვა. ერთხელ პადრეს ცოლს მოუყოლია, რომ არასოდეს არ ცემდი ჩემს შვილს, მაგრამ ერთხელ ისე გამაბრაზა უთხარი, რომ გადი ეზოში და წკეპლა მოიტანე, რომ იმ წკეპლით უნდა ქცემოო. გასულა ბავშვი ვერ უპოვია წკეპლა და მოუტანია ქვა და უთქვამს, რომ აი წკეპლა ვერ ვიპოვე და შეგიძლია ეს მესროლო, და რომ გავიფიქრეო, რომ ბავშვმა დაუშვა ის, რომ დედა შეიძლება მისთვის ქვა ესროლაო, გადავწყვიტე, რომ აღარ
არასოდეს თითი არ დამეკარებინა მისთვის. ეს რომ მოისმინა ასტრიდმა, გადაწყვიტა რომ სამოქალაქო აქტივობა დაიწყო ბავშვების ცემის წინააღმდეგ და დღეს ბავშვ თითიც რო დააკარო ამ საოცარ ქვეყანაში ძალიან სერიოზული პრობლემები შეგექმნება სამართალ დამცავებთან. აქვე უნდა აღვნიშნოთ ისიც რომ ასტრიდი თვითონ ძალიან განიცდიდა მისი ცხოვრების პირველ პერიოდს, რადგან ძალიან ახალგაზრდა იყო, 16 წლის იყო, როდესაც მუშაობა დაიწყო და 17 წლის ასაკში დაორსულდა მისი გაზეთის რედაქტორისგან, რომელიც 50 წლის იყო. და სულ მალე მარტოხელა დედას სტატუსი მიიღო, იმიტომ რომ მიატოვა იმ კაცმა და იძულებული გახდა რომ ბავშვი ჩაებარებინა, გაეშვილებინა და შემდეგ უკვე მეორედ როდესაც გათხოვდა, მხოლოდ მას შემდეგ დაიბრუნა მისი პირველი ვაჟი და ამის შემდეგ ყოველთვის განიცდიდა და ნანობდა იმ დაკარგულ წლებზე, რომელიც მის შვილთან ერთად ვერ გაატარა. თუმცა ასტრიდმა მაინც ყველაფერი შეძლო. ორივე შვილთან ყოფნა, შვილიშვილებთან და შვილთაშვილებთან გარდობა. და რაც მთავარია, შეძლო გამხდარიყო მთელი მსოფლიოს ბებია. ის წერდა, ცხოვრება ისე უნდა გაატარო, რომ სიკვდილს დაუმეგობრდე და მერე ის თვითონაც შეგიწყალებს. ამ ჯადოსნური გვირაბის გამოვლით ჩვენ პირდაპირ სტოკჰოლმიდან ლუბლიანას ხუთში აღმოჩნდებით იმედის დღის სტუდიაში, სადაც უნდა გავაგრძელოთ საუბარი ასტრიდ ლინდგრენზე. დღეს მისი დაბადების დღეა, 14 ნოემბერი. ხოხოხოხით გამოძერი და მოვედი თქვენთან. მართლა გუშინარი ეს კადრები გადაღებული, ჩვენ დილით ჩამოვედით და პირდაპირ მოვედით. ნიკოლო, ძალიან ლამაზი სიუჟეტი. ვაი, ძალიან ლამაზი და ძალიან გულისამაჩუყებელი და ბევრი რამის სასწავლი სიუჟეტი. იმიტომ რომ ასტრიდი იყო თვითონ ასეთი ჩემო გიორგი.